სანქციები ოლიგარქის წინააღმდეგ შეზღუდვების პაკეტი უკვე შემუშავებულია. ამერიკის ხმის ინფორმაციით ოფიციალური ვაშინგტონი უკვე შეთანხმდა, რომ ბიძინა ივანიშვილს რუს ოლიგარქებთან და რუსულ დაზვერვასთან მჭიდრო კავშირის გამო სანქციებს დაუწესებს. ამერიკელი მაღალჩინოსნების ინფორმაციით არ არის გამორიცხული სანქციების ახალი პაკეტი ოლიგარქისა და მისი გუნდის წინააღმდეგ 26 ოქტომბრის არჩევნებამდე გააქტიურდეს. რა მოლოდინებია საქართველოში, ნინი ბალანჩივაძე გაგვაცნობს დეტალებს პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნინი. დავიწყებ იმით, რომ მაშინ როცა ბიძინა ივანიშვილმა მიიღო მესამედ პოლიტიკაში დაბრუნების გადაწყვეტილება, ერთ-ერთი ვარიანტი ამ გადაწყვეტილებისა განიხილებოდა ერთ-ერთ ვარიანტად სწორედ ის, რომ ბიძინა ივანიშვილს შეეშინდა მოსალოდნელი სანქციების, მას ჰქონდა ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და მან იფიქრა, რომ თუ ის დაბრუნდებოდა პოლიტიკაში, საჯაროდ თავს დაიზღვევდა მოსალოდნელი სანქციებისგან, თუმცა პროცესები სრულიად სხვაგვარად განვითარდა ბიძინა ივანიშვილის ნაბიჯებიდან და განცხადებებიდან გამომდინარე. პრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ამერიკის ხმა ავრცელებს ინფორმაციას, რომ უკვე პაკეტი შემუშავებული არის სანქციებისა და ეს სანქციები შეეხება მათ შორის ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილს. განკარგულება არის 14.024 და ამ განკარგულებაზე იმუშავებს როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი, ასევე სახაზინო დეპარტამენტი და განკარგულების მიხედვით დასანქცირდებიან ოლიგარქები და ის პირები, რომლებიც უთხრიან ქვეყანაში დემოკრატიულ პროცესებს ძირს და გარდა ამისა თანამშრომლობენ ღიად ოკუპანტ სახელმწიფოსთან, რუსეთთან. ეს არის სწორედ განკარგულებაში ჩაწერილი და ეს არის სანქციები, რომელიც მათ შორის შეეხება ბიძინა ივანიშვილს, ოლიგარქს. ექსპერტებს კი არ უკვირთ ეს გადაწყვეტილება. ისინი ღიად ამბობენ იმას, რომ ბელორუსიის გზას დაადგა ახლა ბიძინა ივანიშვილი და მისი მიზანი არის, რომ საქართველო ჩაირიცხოს ავტორიტარული რეჟიმების სიაში, თუმცა ეს ასე არ მოხდება, ვინაიდან ისინი ამბობენ, რომ ქართველი ხალხის მიზანი არის პროევროპული, პროდასავლური და შესაბამისად 26 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქეები მიიღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას. სანქციების მატარებელი დაძრულია. ახლა უბრალოდ დროის საკითხია, დანარჩენები როდის დასანქცირდებიან და ივანიშვილი როდის დასანქცირდება, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვიცით, რომ სპეციალური პაკეტი მზად არის, არსებობს მიზეზებით სანქცირებისთვის. ეს არის რუს ოლიგარქებთან კოლაბორაცია, ეს არის რუსეთის ქართულ ბაზარზე რუსეთისთვის რაღაც პრეფერენციული მდგომარეობის მიცემა, ეს არის რუსეთის სპეცსამსახურებთან და დაზვერვასთან თანამშრომლობა. ეს იქნება, რა თქმა უნდა, დარტყმა საქართველოს, ასე ვთქვათ, ფინანსურ, ეკონომიკურ საბანკო სისტემაზე, მაგრამ მეორეს მხრივ ეს იქნება უფრო დიდი დარტყმა პირადად ივანიშვილზე, ქართულ ოცნებაზე და ეს არის სიგნალი იმისა, რომ ვაშინგტონი და ვაშინგტონთან ერთად მთელი ცივილიზებული დასავლური სამყარო დგას ქართული ხალხის გვერდით და ისინი ივანიშვილს არ აპატიებენ არც არჩევნების გაყალბებას, არც ძალაუფლების მიტაცებას და ქვეყნის მიტაცებას. საქართველოს ძალიან სამწუხარო არის, რომ მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე, ადამიანი, რომელიც რეალურად იღებს გადაწყვეტილებებს საქართველოში, არის დასანქცირებული რუსეთთან ურთიერთობების გამო და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ქართულოსებას სურს საქართველოში ბელარუსის ტიპის მართველობის დამყარება. რა თქმა უნდა, ივანიშვილი არ ელოდა ამ სანქციებს და ჩვენ ხედავთ, რომ ის მცდელობები, მისი პოლიტიკაში ღია დაბრუნება, ის სავარაუდო მოსაზრებები, რომელიც ისმოდა მისი პრეზიდენტობის შესაძლებლობასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არანაირად არ შეაგავა სახელმწიფო დეპარტამენტი და მან მიიღო სასანქციო გადაწყვეტილება. თუ ამერიკის შეერთებული შტატები იღებს, ზოგადად დასავლეთ იღებს გადაწყვეტილებას, მერე ამ გადაწყვეტილების შეჩერება არის წარმოუდგენელი. იგი წევს მუშაობას მექანიზმი, რომელიც არ გაჩერდება სანამ ბოლომდე არ მიიღოს ყველაფერს. ცხადია, რომ ივანიშვილი ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება და არა მარტო ივანიშვილი, მთელი მისი გარემოცვა და ეს გარემოცვა როგორც ჩანს არ იქნება ერთი და ორი ადამიანი. ეს არის ბელორუსის ტიპის, ასე ვთქვათ, მართლობა, ანუ დასანქცირებული ქვეყანა, რომელსაც არ აქვს განძრევის საშუალება ავტორიტარი მართლით. ოღონს საქართველო არ არის ბელარუსი და საქართველო არ არის, თქვათ, რაღაცა რომელიღაც ჩამორჩენილი აფრიკის ქვეყანა, მეგულისხმობ მენტალურად.
ყველა თანხდება იმაზე, რომ სანქციები, რომლის გადაწყვეტილებაც მიიღო ამერიკის შეერთებულ მასშტატებმა, უკვე დასანქცირდნენ მაღალი თანამდებობის პირები და ახლა უკვე ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით პაკეტი არის მიღებული და სავარაუდოდ შესაძლოა არჩევნებამდეც უკვე ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილს დაუწესდეს სანქციები. ეს კი რეპუტაციულ ზიანს მიაყენებს, ცხადია, საქართველოს და საქართველოს ქვეყანა სახელმწიფო გახდება არასანდო ჩვენი სტრატეგიული საერთაშორისო პარტნიორებისთვის და აღარ იქნება დემოკრატიული ქვეყანა, ქვეყანა, რომლის ამბიცია არის ევროინტეგრაცია და რომ ხალხის მისწრაფება სწორედ არის ევროპული არჩევანი. ახლა კი უკვე ამერიკის შეერთებული შტატები მუშაობს სანქციებთან დაკავშირებით, განკარგულება არის გამოცემული და დასანქცირდება ყველა ოლიგარქი, რომელიც თანამშრომლობს რუსეთის ფედერაციასთან და მათ შორის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ღია დადანაშაულებენ ბიძინა ივანიშვილს, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ის პირი საქართველოში მცხოვრები ოლიგარქი, რომელსაც აქვს გავლენები პროცესებზე, მართავს ქვეყანას 12 წლის განმავლობაში და სწორედ ის თანამშრომლობს ოკუპანტ სახელმწიფოსთან. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილმა გადადგა ნაბიჯები, რათა განევითარებინა ურთიერთობები რუს ოლიგარქებთან. გადადგა ნაბიჯები, რათა რუსეთისთვის მიეცა უკეთესი წვდომა საქართველოს ბაზრისთვის. ფაქტობრივად მან გარკვეული ქმედებები რუსეთის სადაზვერვო სამსახურის მითითებით გაატარა. სანქციების ბაზისია 14024 განკარგულება, რომელსაც აქვს ფართო უფლება მოსილებები. მასში მოხვდნენ პირები, რომლებიც ახორციელებენ ქმედებებს, რომლებიც ზირს უთხრიან დემოკრატიულ ინსტიტუტებს და ღირებულებებს. ჩართულნი არიან საერთაშორისო კორუფციაში. არსებობს აქტივობების მთელი რიგი, რომელიც სანქციებს ექვემდებარება იმ შემთხვევაში, თუ ის რუსეთის ფედერაციისთვის სასარგებლოა. ჟურნალისტი ალექს რაუფოღლუ ასევე X-ის ოფიციალურ გვერდზე არცელებს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტში ქართველი ხალხის აქტის განხილვა დაიწყება 25 სექტემბერს, რამდენიმე დღეში, და ქართველი ხალხის აქტი ინიციატივა ეკუთვნის სენატორ ჯინ შაჰინსა და ჯიმ რიშ და ეს აქტი გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას ქართული ოცნების ხელისუფლების საპასუხოდ, რომლის ლიდერები აკეთებენ ყველაფერს, რომ დემოკრატიულ პროცესებს ძირი გამოუთხარონ, მაგრამ სამაგიეროდ ამერიკის შეერთებული შტატები და ეს აქტი ეხმარება ქართველ ხალხს მათ მისწრაფებებში, რომელთა არჩევანი არის ევროპული და არა რუსული, რასაც თავაზობს ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მოქალაქეებს. ახლა კი ამერიკის შეერთებული შტატები მას შემდგომ, რაც ამერიკამ მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება მაღალჩინოსნების დასანქცირებასთან დაკავშირებით, უკვე მუშაობს ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე. შესაბამისი განკარგულება არის გამოცემული და არ არის გამორიცხული, რომ სანქცირებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა და ასევე სახაზინო დეპარტამენტმა უკვე არჩევნებამდე მიიღოს.